ჩემი ოცნება არის, რომ ერთი დილაც გათენდეს და ყველამ თქვას, რომ ბარბარემ ფეხზე გაიარაო. როცა ვისწავლი სიარულს, მე მინდა რომ დიდი გოს გარეშე წავიდე სკოლაში. მე მინდა რომ ბავშვებთან ერთად ვითამაშო, ვიმხიარულო. როცა მიდიან ჩემი კლასელები ფიზკულტურაზე, მე ძალიან გული მწყდება. შენ რას აკეთებ ხოლმე ფიზკულტურის გაკვეთების დროს? როც ის ჩემი კლასელები მიდიან და მე კლასში ვრჩები და დედა მოდის ხოლმე და წამიყვანს ხოლმე. როცა გარეთ გავდივარ, არავის არ უნდა ჩემთან ერთად თამაში. შენ ისეთ ლამაზი გოგო ხარ, მე კიდე მგონია რომ ყველას უნდა შენთან თამაში და თუ ვინმეს არ უნდა შენთან თამაში, სულ შენი ისეთი ლამაზი თვარები გაქვს. მხოლოდ ეს ერთი კადრიც კი საკმარისია იმის მისახვედრად, თუ რამხელად კივილს იტევს ამ ანგელოზის გული. აი ასე უყურებდა ბარბარე, როგორ ერთობოდნენ სხვა ბავშვები მის თვალწინ. გოგონები, რომლებიც საერთოდ არ იცნობდნენ ბარბარეს, უთქმელადაც მიხვდნენ მის გულის ტკივილს. უფალმა დალოცოს ისინი და მათი მშობლები ასე ღვთისნიერად აღზრდისთვის. საკმარისია ერთხელ ჩახედოთ ბარბარეს თვალებში და მაშინვე მიხვდებით, რომ მისი გული სხვა სიკეთესა და სიყვარულს იტევს. საკმარისია ერთხელ დაინახოთ გოგონას ღიმილი და მაშინვე დარწმუნდებით, რომ ის უფლის მიერ მოვლენილი ანგელოზია ამ ცოდვილ დედამიწაზე. მე მიხარია, რომ ოპერაციას რო გავიკეთებ და რო ვისწავლი სიარულს, ჩემ კლასელებთან ერთად ვირბენ, ვითამაშებ. ბავშვმა არ იცის, რომ ოპერაციისთვის საჭირო თანხა ვერ შეაგროვა საბრალო დედამ. პირველი ოპერაციისთვის ოჯახმა ყველაფერი გაყიდა, რაც კი რამ გააჩნდათ, მაგრამ ბარბარეს ბედი დამოკიდებულია მეორე ოპერაციაზე, რომელიც 18,000 დოლარი ჯდება. თურქი ექიმები ირწმუნებიან, რომ ბავშვი დამოუკიდებლად სიარულს შეძრებს, მაგრამ იმ შემთხვევაში, თუ სასწრაფოდ არ გაუკეთდება ოპერაცია, ეს მზესავით გოგო სამუდამოდ დაკარგავს ფეხზე გავლის შანსს. არ გავწიროთ ღვთისნიერი ბავშვი ასეთი ტანჯვისთვის. დედა, დედიკო, ჩემო ლამაზო, ამ სიმღერას შენ გიძღვნი რომ გაგახარო. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით..